მემორანდუმი გაფორმდა რელიგიის სარიცხთა სახელმწიფო სააგენტოსა და გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტს შორის. ხელშეკრულების მიზანია ხელი შეუწყოს რელიგიათა მეცნიერულ შესწავლას და სტუდენტების ცნობიერების ამაღლებას. ასევე სააგენტო ამ მიმართულებით მუშაობას საქართველოში არსებულ სხვადასხვა კერძო თუ სახელმწიფო უნივერსიტეტებთან გააგრძელებს და უზრუნველყოფს საერთო სასწავლო, საექსპერტო და კვლევითი ცენტრების ჩამოყალიბებას. მემორანდუმის მოქმედების ვადა 5 წლით განისაზღვრა. ეს ხელს შეუწყობს მომავალი კადრების გაზრდას, ხელს შეუწყობს რელიგიათმცოდნეობის, რელიგიის ისტორიის, რელიგიის მკვლევარის, რელიგიური უფლებების, რელიგიური სამართლის პროგრამების პერსპექტივის შექმნას, ჩამოყალიბებას და აკადემიურ წრეებში ამ საკითხის გადატანას, რაც საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იქამდე, რომ გაიზრდება კადრები, რომელიც პერსპექტივაში ამ სფეროში დასაქმდება. ჩვენი უნივერსიტეტი, გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტი, პირველი უნივერსიტეტია, რომელთანაც დაიდო ეს მემორანდუმი და მე მინდა დავარწმუნო სააგენტო, რომ ჩვენი უნივერსიტეტი ღირსეულ პარტნიორობას გაუწევს მათ.